მოგესალმებით, ვით ეთერშია გადაცემა კომპრომისის გარეშე. Ჩვენ დავბრუნდით ახალი სეზონიდან და უბრალოდ დრო შეგვეცვალათ. ორი ფორმატი დარჩა იგივე, 22 საათზე და 30 წუთზე გავალთ ეთერში ყოველ ორ შაბათს. და ახალი სეზონი გავხსენით და მოვიწვით ახალი სახელმწიფო მინისტრი დიასპორის საკითხებში, ბატონ გელა დუმბაძე. ვისაუბრებთ იმ პრობლემებზე, რომელიც დღეს არსებობს სამინისტროში, ამავდროულად იმ ხედვებზე, როგორ შეიძლება გადაიჭრას ჩვენი თანამოქალაქეების, თუმცა რთული ვითარება სხვადასხვა ქვეყნებში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია წასული დღეს საქართველოდან, იმის გამო რომ უჭირთ და ეძებენ სამსახურ სხვა ქვეყნებში, მაგრამ მათი უფლებები სამწუხაროდ იქ არ არის დაცული. ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ. მე მინდა მოგიწოდოთ, დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომრებზე 2-99-339, 2-97-139. გამოხატოთ თქვენი მოსაზრება ან დაუსვათ კითხვა ბატონ გელას. ბატონ გელა, დიდი მადლობა მოგზენებისთვის, საკმაოდ გვიანია. და თქვენ სულ ახლახან დაიკავეთ სახელმწიფო მინისტრის პოსტი დიასპორის საკითხებში. ძირითადად ჩვენი დიასპორა მძიმე სოციალური მდგომარეობის გამო ყოველდღურად იზრდება საზღვარგარეთ. როგორ აპირებს სამინისტრო ჩვენი თანამოქალაქეების მხარდაჭერას? იმიტომ რომ რეალურად ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე უცხოეთში, განსაკუთრებით ევროპის ქვეყნებში, იმყოფება არალეგალურად, რაც თავისთავად ქმნის პრობლემას, იმიტომ რომ საელჩოებთან ურთიერთობა არ აქვთ, მაგრამ ამავდროულად ისინი არ არიან დაცულები არც იმ ქვეყნის პოლიციიდან, არც იმ ქვეყანაში საერთოდ უფლებები ვინზრუნავს მათ უფლებებზე. თქვენი ხედვა ამასთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობთ, აი როგორ შეიძლება რომ ჩვენ ამ კუთხით გამოვასწოროთ ეს არსებული ვითარება? მადლობთ მოწვევისთვის. უპირველ ყოვლისა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცავ ჩვენს ქვეყანას ახალი სასწავლო წლის დაწყებას. დღეს ყველა ჩვენგან მოიგზნო ალბათ ეს პროცესი. რაც შეეხება დიასპორის წინაშე არსებულ პრობლემატიკას, კეთახმებით, რომ ეს არის ძალიან ფართო, მრავალსეგმენტური საკითხი. ამ მიმართულებით ჩვენი სამინისტროს აპარატის გარდა მუშაობს ისე მიგრაციის კომისია, არის საბჭო, სხვადასხვა ორგანიზაციის, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროში არის სპეციალური დეპარტამენტი შექმნილი. ახალი შექმნილი დეპარტამენტი რამდენი? თავისთავად საგარეო საქმეთა სამინისტრო, თავისი საკონსულო სამსახური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მინდა დავიწყო ერთი მომენტით, რომ თავი არის შეფასება და ხედვა, რომელიც ჩვენ საკმაოდ კარგად ვიცი და მივდივართ უფრო ღრმა გაგებისკენ ამ პრობლემატიკის. დავიწყეთ სამინისტროში ძალიან საინტერესო პროცესია ჩემის აზრით, სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილების შესწავლა. ესეთ ქვეყნები, რომელიც დიასპორასთან ურთიერთობაში ძალიან დიდი გამოცდილება, ეს არის ისრაელი, ეს არის ფინეთი, პორტუგალია, სომხეთი, ეს შემდეგ სხვადასხვა სამსახურები აკეთებენ ამ კვლევას და მინდა რომ წლის ბოლომდე ერთიანი პოპულარულ ენაზე დაწერილი წიგნის სახით გამოიცეს ეს ნაშრომი სხვადასხვა ქვეყნების დამოკიდებულებზე და იქიდან მერე მოხდეს ამ პრობლემატიკის მორგება, ხედვა მთლიანად ქართულ რეალობასთან. საამისოდ წიწავწევდი ამ მხრივ აზროვნებას, მე არ მინდა რომ ეს იყო ჩაკეტილი პროცესი და ვაკეთებ საზოგადოებრივ საბჭოს, რომელიც წარმოდგენილი იქნება 20 ადამიანის, გამოცდილი ადამიანის სახით. ეს იქნებიან არა მარტო საქართველოში მოღვაწე ადამიანები, მეცნიერები, ჟურნალისტები. თქვენს გიწევთ დიდი სიამოვნებით. დიდი მადლობა. თუ მობრძანდებით, იმიტომ რომ თქვენი გამოცდილება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ხედვები. ჩართული იქნებიან ასევე უცხოეთში მოღვაწე, წარჩინებული, გამოცდილი ქართველები, რომლებიც ამ აზრს თვითონ ამ მოდელებს და ამ ხედვას წაწევენ წინ. ეს გაკეთება ყველაფერი ამ წელიწადში. გარდა ამისა თქვენ ის ნებართვით ერთ-ორ სიტყვას ვიტყვი სხვა ინოვაციებზე, რომელიც ასევე მიმართული არის დიასპორის სასარგებლოდ. ხო, ერთი მხრივ რაღაც პატარა სამინისტროვისავითა სახელმწიფო სამინისტროს დონეზე, მაგრამ ამავდროულად ძალიან ბევრი საქმე უნდა გაკეთდეს ამ სამინისტროდან, იმიტომ რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა და ჩვენმა თანამოქალაქემ იგზნოს საქართველოს მხარდაჭერა, იმიტომ რომ ძირითადად საქართველოს მხარდაჭერა ჩვენი თანამოქალაქის უფლებების დაცვა თქვენზეა და საგარეო საქმეთა სამინისტროზეა, მაგრამ ძირითადად ვინაიდან ცალკე სამინისტრო კიდე ამ საკითხში არსებობს, უფრო ალბათ თქვენზეა. მე ძალიან ბევრი ადამიანი მიკავშირდება სხვადასხვა ქვეყნიდან Facebook-ის საშუალებით, სადაც საუბრობენ მძიმე ვითარებაზე, რა ვითარებაშიც იმყოფებიან. აი ამ კუთხით, სხვა კუთხით, რას გეგმავთ კონკრეტულად და შემდგომში გადავიდეთ იმ ინოვაციაზე, რომელიც თქვენ გაგვდაგეგმილი უკრაინიდან ბავშვების ჩამოყვანას გულისხმობს. ბატონო.
ერთ რამეს მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენი საქმიანობის ძირითადი მიზანი არის ჩვენ თანამემამულეების კულტურის თვითყოფადობის შენარჩუნება ადგილზე და მაქსიმალური უზრუნველყოფა მათი ჩართულობის და ქვეყნის მშენებლობის პროცესში. და საამისოდ მრავალი მიმართულება მიმდინარეობს, იყო ძველი პროექტებიც, არის ახალი პროექტებიც, ხედვებიც, რომელიც დაუშვათ ამ მიმართულებით კეთდება. იყო ლაპარაკი ონლაინ სკოლის თაობაზე, არის საპილოტო ონლაინ სკოლა, რას გულისხმობთ? იცი, სპეციალური გამძლეებელი აპარატურის მეშვეობით წარმოედგინეთ თბილისში რამდენიმე კლასში ზის მასწავლებელი და პარალელურად თითოეული მასწავლებელი უტარებს 9 სხვა ქვეყანაში ერთდროულ რეჟიმში ყოფ ქართულ მოზარდებს, მათ ბებიებს, ბაბუებს, მშობლებს ონლაინ გაკვეთილს. და ეს ინტერნეტის საშუალებით იქნება თუ როგორ? ეს არის Cisco-ს აპარატურა, არის საკმაოდ ძვირადღირებული, აი ეს არის ერთ-ერთი ჩვენი პრობლემატიკა, მაგრამ მე ფიქრობ, რომ ამას მოვიძიებთ თანხებს საერთაშორისო ორგანიზაციების ან სხვა სექტორის მეშვეობით. ამ ბაზაზე კეთდება გადაცემა პირდაპირ, გამძლეებელი აპარატურა არის და მასალებს აქვს საშუალება პირდაპირ ეთერში ასწავლოს ქართული გეოგრაფია, ისტორია. გარდა ამისა, განხორციელდეს ჩართვები საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან. თითო მასალები ეს კომუნიკაცია არის 9 სხვადასხვა ქვეყანა. წარმოიდგინეთ 3-4 მასალები. გაქვთ ქვეყნები? ყველაფერი უნდა მოიცვას სამან, სადაც ქართველების მეტნაკლებად კომპაქტური დასახლებები არის. აი სამას ნიშნავს, თქვენ გეკნებათ ახლა ინფორმაცია, სად არის უფრო მეტად ჩვენი თანამოკლე? რუსეთის ფედერაცია, უპირველეს ყოვლისა. ნუ გასაგებია, დიახ. კი, საბერძნეთი, ამერიკის შეერთებულ შტატებში გაიზარდა ძალიან რაოდენობა, ევროკავშირი. რა შეიძლება ისტორიულ დიასპორას თურქეთი ფერეიდან და შემდეგი სხვა არის. ისტორიულ დიასპორა სხვა არის და მათ ძალკე გაფრთხილება ჭირდება და ძალკე. ციფრული მაუწყებლობა ონლაინ სკოლა შეუზღუდავი არის საზღვრებში. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ეს არ არის ჩაწერილი გაკვეთილი, ეს არის ისეთი პროცესი, რასაც ჩვენ გეგმავთ ვაპირებთ, სადაც იგივე მოსწავლეს შეეძლება საშუალება შეკითხვები დაუსვას. ინტერაქტიულია, ხო? ინტერაქტიული არის, კი. და აი როგორ ხდება, მაგალითად აი უბრალოდ მაინტერესებს ტექნიკურად, ის ბავშვის კომპიუტერთან? ბავშვის თავის კომპიუტერთან. და კომპიუტერთან ელაპარაკება პირდაპირ უკვე მასწავლებელს და კითხვას. მასწავლებელი უკავშირდება 9-ე. წარმოიდგინეთ 9 სხვადასხვა ქვეყანაში ამ ბავშვებს კითხვებს უსვამს, უსვამს უყვება ამ პროცესების შესახებ და იქიდან შემოდის შეკითხვები და ეს ოცხალი პროცესი. ეს Skype-ზე სხვა კონფერენცია. Skype-ს არ აქვს აი ასეთი უნარი, რომ დაუშვათ პარალელურ რეჟიმში, ზოგიერთ Skype-ი ამა თუ იმ ქვეყანაში ძალიან დიდი ხარვეზებით მუშაობს. ეს გამძლეებელი აპარატურა რო გითხარით, უზრუნველყოფს მაღალი ხარისხის ციფრულ კავშირს. ძალიან კაი ინიციატივა. ალბათ ქართული და ისტორია და ქართული ისტორია, გეოგრაფია, პატარა შეიძლება ფილმები ყველაფერი და ეს რაც შეეხება თეორიულ ნაწილს დამუშავებული ვარ უკვე. გამზადებულია ტრენინგები განათლების სამინისტროსთან და გამზადებულია თითქმის ყველაფერი. მასწავლებლებიც ხოთ შერჩეული? მასწავლებლებიც არიან, კი, მასწავლებლებიც არიან შერჩეული, გადიან ამ ტესტირებას, მომზადებას ამ თვალსაზრისით და აი ეს ნაწილი თეორიული თითქმის მიყვანილია საპილოტო დონეზე. ეს ალბათ უფრო ეხება პროგრამა იმ ადამიანებს, რომლებიც ისტორიულად ქართველები არიან, მაგრამ ამავდროულად სხვა ქვეყნებში ცხოვრობენ. სხვა ქვეყნებში არიან, ეს აბსოლუტურად ეხება. მაგრამ არა ჩვენ თანამოქალაქეებს, იმიტომ რომ ჩვენი თანამოქალაქეები, რომლებიც ამავდროულად არა ლეგალურად იმყოფებიან, თუმცა საბერძნეთში მათ სხვა სახის პრობლემები აქვთ, ხო? კი ბატონო, მაგრამ თან ქალაქეს ვინ ზღუდავს, რომ ამ პროგრამაში ჩაერთოს და უყუროს? არა, არავინ არ ზღუდავს. მე პირიქით, მათ შორის საერთაშორისო ყოფი დიპლომატების ბავშვები წავს ნაგულს. არა, მნიშვნელოვანი. უცხოეთში ყოფი ადამიანისთვის არის, ქართველისთვის, საქართველოს მოქალაქისთვის ეს პროგრამა. დიახ, ეს ერთი ნაწილი არის, რაც გითხარით. მე გვაქვს ესეთი იდეა, ესეთი თანამემამულე GQ-ი ამას უფრო ფართო ტიპის ვები, სადაც არის თავმოყრილი დიასპორისთვის აუცილებელი ყველა ინფორმაცია, რომ მან სხვაგან არ ეძებოს, ყველაფერს ადგილი დაუშვათ, ეს არის საკონსულო ინფორმაცია, სხვადასხვა დაუშვათ ეკონომიკური პროექტები, ინვესტიციასთან დაკავშირებული საკითხები და ყველაფერი ის, რაც დაუშვათ უცხოეთში მყოფ ადამიანს ცხოვრებას უადუდეს. ქართული ენის სასწავლო პროგრამები, პატარა ფილმები და ასე შემდეგ. და აქვს ჩატის ფართო საშუალება. აქვს თემატური ჯგუფები ამ პროგრამას. ეს გამზადებულია და ერთ თვეში დაიწყება უკვე ამ პროგრამის გაშვება საპილოტო ვერსიაში და მისი წარმატება დიდად არის დამოკიდებული ჩართვის ხარისხზე, რა ჩვენ თანამემამულებისგან. ეთნიკურად ქართველები სადაც არიან დასახლებულები? დიახ. აი მათთან თუ გაქვთ რაღაცა ტიპის კოორდინაცია, ნუ ეყოლებათ ალბათ ვიღაც ადამიანი, ვინც ვისაც დაევალება კონსულტაციები და კონტაქტი საქართველოს ხელისუფლებასთან და აი მანდ თუ გეგმავთ კიდე უფრო გაღრმავებული კონტაქტების და ურთიერთობების დამყარებას? აუცილებლად. ახლა როგორი სისტემაა აგიხსნა? ჩვენ გვყავს 500-ზე მეტი
დიასპორა როგორც ორგანიზაცია უცხოეთში 500-ზე მეტი, აქედან 230 არის აქტიური. ზოგიერთ ორგანიზაციაში არის ქვეყნების დამიხედვით 10 კაცი, ზოგში არის 80, 120 და ასე შემდეგ. ძალიან დიდი არმია მოდი ასე ვთქვათ. ჩვენ გვაქვს მათთან ინტენსიური კავშირი. ყოველდღიურად ჩადის სხვადასხვა ტიპის ინფორმაციები. ჩემი მინისტრად მოსვლის შემდეგ გავაძლიერე მათთან კონტაქტი, იმ თვალსაზრისით უფრო მეტი ადამიანი განვაპირობე გეოგრაფიული პრინციპით. მოკითხვა, როგორ ახათ, რა გჭირდებათ და ასე შემდეგ და ებულობთ მათგან მოთხოვნებს და უშათ რომ წიგნები ჭირდებათ საკვირაო სკოლების ვაგზავნით, ბეჭდავთ, ვამზადებთ ყოველივე ამას. ზოგიერთი ითხოვს თავისი ფოლკლორული ანსამბლებისთვის ტანსაცმელს, შოხა ახალუხს, რაღაც სპეციალურ დასაკრავ ინსტრუმენტს, ამასაც ვაგზავნით შეიძლება. აი ძირითადად ეხლობისთანა გვაქვს ინტენსიური ურთიერთობები, აი რომელ დიასპორებთან, რომელი ქვეყნების. ვერ გამოყოფ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის რა. შეერთებულ შტატებთანა გვაქვს, უკრაინასთან გვაქვს, რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობის არსებობის გამო ცოტა მოიცუსტა, მაგრამ გასაგებია რომ ჩვენ ოფიციალურად იქ ვერ ჩავდივართ, თუმცა არის კონტაქტები და ისინი შემოდიან. თუმცა საკონსულო სამსახური ხომ მუშაობს რუსეთში? კი ბატონო, საკონსულო სამსახური მუშაობს შვეიცარიის დროშის ქვეშ, რა თქმა უნდა, და ჩვენ გვაქვს მათთან ინტენსიური კავშირები და გარდა ამისა მე ვთხოვე ჩემ თანამშრომლებს, რომ ნებისმიერ მასწავლებელს და ზაფხულ თუ თქვენ შეხვალთ ჩვენს ვებზე თუ შეგზანდებით ასევე Facebook-ზე ნახავთ რა ინტენსიური იყო თუნდაც ზაფხული, როდესაც მე ვთქვი რომ ყველა ადამიანი ვინც ჩამოვა დიასპორის ხელმძღვანელი იქნება, საკვირაო სკოლის ხელმძღვანელი იქნება, ანსამბლის თუ რა მოიყვანეთ პირადად ჩემთან და მართლაც ძალიან დიდი რაოდენობა მივიღეთ, რომ აი პირდაპირ კონტაქტით გავიგოთ ძირითადი პრობლემატიკა, სადგივარი და მოუგვაროთ შეძლებს დაგვარად იმ საშუალებებით რა ჩვენ გაგოჩნია. ბატონ გელა, ერთი კითხვა მოგთ თქვენთან. მე ვიცი რომ ძალიან რთულია ამ ყოლაფრის აღრიცხვა, მაგრამ დაახლოებითი ციფრი თუ გაქვთ, მაინც რამდენი ადამიანია საქართველოსდან წასული? სხვადასხვა წყაროების მიხედვით მოგიხსენებათ მე ამასთან პროფესიული შეხლა კავშირის გქონდა, იმიტომ რომ 4 ქვეყანაში გახდი დიპლომატი და მიმყავდა მათ შორის დიასპორის საკითხები. როგორ არის მექანიზმი აღრიცხვის უცხოეთში გასვლის? ერთადერთი არის რომ მოქალაქე როგორც ხდება ხოლმე ლეგიტიმ მაღალ ლეგიტიმაციის ქვეყანაში გადაკვეთა საზღარი უნდა მივიდეს საერთოდ, აი დაუშვა შვეიცარიელი მიდის შვეიცარიის საზღვრის სადაც არ უნდა იყოს ინგლისელი და აფიქსირებს რომ მე ჩავარ ლეგალურად ჩადიან ახლა. კი ბატონო, კი ბატონო, ბევრი არ მიდის და ამას გეუბნებით სწორედ რომ დაუშვათ ყველა საკონსულოში აღრიცხული არის გაცილებით ნაკლები ადამიანები ვიდრე რეალურად არის იმქონა. ოფიციალურად ციფრი სხვაა. მე მაინტერესებს არალეგალურად წასულები ახლა ერთია რომ საზღვარი დაუშვათ გადაკვეთა X X-მა და ზოგიერთი აღარ დაბრუნდა. აი ესეთი ციფრი თუ გაქვს რამდენი გადავიდა და არ დაბრუნდა? ასეთი ზუსტი ციფრი არ არსებობს, პირდაპირ მინდა გითხრათ, დაახლოებით რაოდენობა მერყეობს 1.3-დან 1.9-მდე სხვადასხვა წყაროებით სახელდება ესა რა. და ზუსტი ციფრი არ არსებობს. როგორ რამე პროგრამა ხო არა გაქვს შემუშავებული შედავშოთ აღრიცხვისა? აღრიცხვის ერთია და დახმარების იმ ადამიანების, აი საინფორმაციო სამუშაოს გაწევა, თუმდაც რომ საელჩოებმა დაიწყონ ადგილზე დიასპორასთან მუშაობა, რომ თუმდაც არალეგალურად მყოფი ადამიანები მოქალაქეები მივიდნენ, კონტაქტი კონდეთ საელჩოსთან, რომ არ შეეშინდეთ საელჩოსთან კონტაქტი, რომ ეს არ არის დეპორტაციასთან მაინც და მაინც დაკავშირებული, რომ ამ ადამიანმა ვინც სადღაცას იმყოფება ისედაც მონურშრომ მაშია, რომ იგძნოს რომ პატრონი ყავს ქვეყნის წარმომადგენლის სახით და თუ დაუშვათ პოლიციაში ავეთროებს ან დაუშვათ ადამიანი რომელმაც დაიქირა არ მისცემს ხელფას, მივა იმ საელჩოში და ის საელჩო დაიცავს ამ ადამიანის უფლებებს. კი ბატონო. ამ თვალსაზრისით აი დაუშვათ გამოყენებულია ჩვენი ნებისმიერი ვიზიტი, იგივე ჩართვა, იგივე დაუშვათ რაც გიხსენეთ ის ქსელი რომელიც კეთდება იმის გამო რომ საკმაოდ კარგ სერვისს თავაზობს, ერთ-ერთი პირობა არის რეგისტრაცია. ანუ ადამიანი გადის რეგისტრაციას, რომ გახდეს წევრი ხო ამ სივრცის, ციფრული სივრცის. გარდა ამისა, ჩვენ სწავლობთ გითხარით სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილებას. მაგალითად, დიდ ბრიტანეთში ახლა იყვნენ ჩამოსულები ჩვენები და არის ასეთი პროგრამა, რომ შენ ხარ არალეგალი დაუშვათ ადამიანი, თავრობა პირდაპირ თავაზობს ბილეთ შენი ქვეყნისკენ და 800 ფუნტ სტერლინგს გაძლევს ადამიანს. ახლა თუ ეს ოჯახი არის დაუშვათ 4 და 5 კაციანი უკვე ისეთი თანხა არის, რომ უნდა ჩამოსვლა, ვისაც არ უნდა ჩამოსვლა და მუშაობს. ხო, ვისაც არ უნდა ჩამოსვლა, იმას ჩვენ უგზავნით ასეთ გზავნილებს, რომ დაუშვათ ძალიან ხანძლივი და დიდი შრომის შედეგი იარი რომ დაუშვათ იგივე საელჩოში მიდი, იმიტომ რომ ეს არის შენი ქვეყნის, შენი სახლია, იქ არ გემუქრებს საბჭოური სტერეოტიპი მუშაობს, რომ საელჩო რაღაც სხვა სამსახურებთან არის დაკავშირებული და შენ დამატებითი პრობლემა გექნება. ძალიან დიდი იდეოლოგიური სამუშაოა ეს და მიმდინარეობს ეს პრობლემა ხო ამასთან კავშირში, როდესაც ადამიანმა იცის რომ არალეგალურად იმყოფება, შემდგომში ვიღეს ან მონათამუშეებს და ძალიან დიდი პრობლემა არის, აი სწორედ ეს გათვითცნობიერება, სად მიდიხარ, რა საკეთებ და ასე შემდეგ.
ხზე, იმიტომ რომ შიში არის და მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებთან, IOM-ი არის, IMPD რაც არის. სხვადასხვა ქვეყანაში წამსვლელთათვის გაკეთდა დაუშვა თურქეთში წამსვლელთათვის ამ ორგანიზაციებს. ისეთ თურქეთშია ძალიან დიდი პრობლემა, როდესაც სამუშაოებენ ჩვენ თანამოქალაქეებს და ხელფასებს არ აძლევენ. კი ბატონო, კი ბატონო, მაგრამ კიდევ ერთხელ დავუბრუნდები, კახეთ თქვენის ნებართვით დიასპორის სამინისტროს აპარატი დაუშვათ ამ პრობლემებზე ყოველთვის იმუშავებს, იქნება თავისი პროვაიდერი მიმყვანი ამ ხალხის და მაგრამ კონკრეტულად აი რასაც თქვენ არალეგალური მიგრაცია და რაღაც აგრეთვე სხვა ორგანიზაციების თავისაგანია. ჩვენ ამას ჩართული ვარ. ერთობლივად ვაკეთებთ, იცით ამას. ეხლა მქონდა შეხვედრა ჩამოყალიბებული არის სოფლიო მიგრანტთა კავშირი, მის წარმომადგენლები ვიყრო 1000 კაცი არის გაერთიანებული, იგივე სხვადასხვა კონფერენციებზე ვიწვევთ დაუშვათ სხვადასხვა ორგანიზაციებს, რომ ერთიან რაციონალურ აზრამდე მივიდეთ და აი შესაბამისი გზავნილები გაუგზავნოთ ამ ხალხს და მაქსიმალურად ღებულობთ, უსმენთ, ვეხმარებით იმ რეალობიდან გამომდინარე, რაც ქვეყანაში არსებობს კი. ყოველთვის არის და ანუ ჩვენი ფიქრის და ქმედების საგანი საკითხები, რაც თქვენ ძანეთ და გასაგები, მე რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, თქვენ გაქვთ ინიციატივა და უკრაინიდან ბავშვების რეაბილიტაციის მიზნით ჩამოყვანა და რამდენადაც ვიცი ანაკლიაზია საუბარი, ხო? რამდენი ბავშვი ჩამოყავთ? 130 ბავშვი. ძირითადად საიდან ბატონო გელა? ლუგანსკის და დონეცკის ოლქები, სადაც ყველაზე უფრო მეტად შეეხო ეს დაუშვათ საომარი ვითარება, ზუსტად ის ბავშვები, რომელმაც განიცადეს ეს შოკი. ეს არის პრემიერის ინიციატივა, ხვალ პირადად მიფრინა მე უკრაინაში, სამსაძე გაფრინდება ჩარტერული რეისი საქართველოს ავიას ხაზებით, ჩემთან ერთად მოდის სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრის მოადგილე ბატონი რატი ბრეგაძე, ჩვენ ჩავალთ, იქ ვიქნები დაახლოებით 1 საათი, უკრაინულ მხარეს უნდა რომ პრესკონფერენციას გავიდეთ, უკრაინულ მხარეს წარმოდგენილი არის სოციალური პოლიტიკის სამინისტროთი, მათ შეარჩიეს ეს ბავშვები, სწორედ ჩვენი საელჩოს მეშვეობით ადგილზე და ჩვენ ეს ბავშვები მოყავს, სხვალვე დაждდება ჩარტერული რეისი კოპიტნარში, იმიტომ რომ გადაწყვიტეთ რომ თბილისში რომ დაბზარიყო რეისით გაუჭირდებოდა საკმაოდ დიდი გზა ანაკლიამდე. კოპიტნარში დახტებათ იგივე ამავე სამინისტროს ავტობუსები და ჩავიყვანთ ადგილზე, ეს მოხდება უკვე ჩაყვანა დაახლოებით 12 საათისთვის ღამით რა და ისინი იქნებიან 15 დღე. მერწმუნეთ დღეს ვიყავი პრესკონფერენციაზე ახალგაზრდობის და სპორტის სამინისტროში, გამიკვირდა კიდეც ისეთ დონეზე აქვს გაწერილი მათთვის სპეციალური პროგრამა. ანუ ესე იგი ექსკურსიები იქნება ძირითადად დასავლეთ საქართველოში, შეხვედრა შემოქმედებით ადამიანებთან, თანატოლებთან, ეს კვების საკითხები რამდენი წლის ბავშვები ჩამოდის? ეს არის 14-დან 18 წლამდე ბავშვები არიან. ეს არის ახალგაზრდული ბანაკი არის და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ისე ჰუმანური თუ ასრისიტაც, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ უკრაინას ძმური დახმარების ხელი საქართველოსთვის გაჭირვების პერიოდში ძალიან ხშირად წარმოუჩენია და ჩვენ ეს გვახსოვს, ვაფიქსირებთ ქვეყნის პოლიტიკურ ღმა მეხსიერებას და ის ჰუმანურადაც ეს ხალხი ძალიან ახლოს არის ჩვენთან. მათ შორის მერწმუნეთ რომ დაუშვათ იგივე ჩერნობილის ტრაგედიის დროს რომ ჩამოვიყვანეთ ასობით ოჯახი უკრაინიდან, დღესაც ლოცავენ საქართველოს და ახსოვთ ოჯახები და სახელები და ასე შემდეგ. დიდი ტრაგედიის ქვეშ იმყოფებიან და უგდის ტრაგედიის ხარიშხალი დაადგა ამ ქვეყანას და ეხლა თითოეული ქვეყანა. რა თქმა უნდა, თითოეული ასეთი ნაბიჯი, მაგრამ ეს გრძელვადიანი თუ მოკლევადიანი? ეს არის 15 დღიანი და 15 დღიანი მეორე ნაგატი იქნება თუ არა? ეს გაუცილებლად ყველა ხარჯი აიღო ქართულ მომხარემ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ტრანსპორტირება, ჩამოყვანა, ჩარტერული რეისი, ჩაყვანა და ყველა ხარჯები. დავაკვირდებით ეს პროცესი როგორ წავა. ხა თვითონ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ ერთჯერადი აქცია არ არის, იმიტომ რომ უკვე ჰუმანიტარული აქციის თვალს ჩასული იყო სერგენკო, მოგეხსენებათ. მილიონი ლარის მედიკამენტები და სხვადასხვა ქირურგიული აპარატურა ჩაიტანა. ეხლა ჩვენთან ერთად მოფრინა 7 ექიმი, რომელიც ჩებიან ამ ჩარტერულის გამოყვებიან და დარჩებიან. მე ტარდება ეს აქცია, რაზეც ჩვენა გვაქვს საუბარი და ამის შემდეგ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ რაღაც ფორმები ამ ჰუმანიტარული დახმარების ქვეყნის შესაძლებლობებიდან გამომდინარე აუცილებლად გაგრძელდება. სხვადასხვა მოდელებია, მე ჩვენ ველით ასევე საზოგადოებრივი მედიის ჩართულობას, მათი თანატოლების ჩართულობას, რომ დაუშვათ ეს თემა იყოს მაქსიმალური ჩართულობით საზოგადოებრივი სფეროდან. სამაზანდი ჩანაცვლებითი პროგრამა იქნება ეს 15 დღე.
ეს ბავშვები იქნებიან ჩავლენ მეორე ნაკადი ჩამოვა და ეტაპობრივად მაინც დღესდღეობით არის აი ეს კონკრეტული 15 დღე და კონკრეტული 130 ბავშვი და მათ შორის იქნება დაახლოებით 15 მოზარდი მასწავლებლები თხოვეთ რომ რადგან სასწავლო პროცესი რო არ შეუწყდეთ და მეორე მესამე ეტაპზე ჩვენ ვიმუშავებთ ძალიან კარგი ინიციატივაა მე იმით ვიტყვი რომ ყველაფერი კარგად დასრულდება მე მაინტერესებს კიდე თქვენ წეგან საუბრობდით იგივე საზოგადოების საბჭოზე. ანუ ჩართულობა ჯერ მოდით უკრაინის თემა დავასრულოთ ერთი კითხვა მაქვს. ერთია რომ უკრაინის ბავშვები უკრაინიდან ბავშვები ჩამოყვავს და ზრუნავთ ბავშვებზე. მეორე ის ადამიანები რომლებიც იმყოფებიან უკრაინაში ჩვენი თანამოქალაქეები მათთან თუ არის კონტაქტის მცდელობა არის თუ არა საერთოდ ურთიერთობები იმიტომ რომ მაგალითად მე ვიცი ძალიან ბევრი ადამიანია ხარკოვში, დონეცკში, კიევში, სადაც ნუ ძირითადად მოდით აქეთა კუთხეგან ვიხო, სადაც ძალიან სერიოზული პრობლემებია და ფაქტობრივად ომი მიმდინარეობს. აი იქ თუ ვინმე ეხმარება ჩვენს თანამოქალაქეებს და თუ არის კონტაქტი ან შეძლების და გარე დაბრუნების შეთავაზება, თუმდაც სახელმწიფომ რა იყოს დაბრუნების ხარჯებზე თავის თავზე რომ ეს ადამიანები ახლა დღეს ძამძიმე მდგომარეობაში იმყოფება. ბატონო, გახით თქვენ მოგახსენებათ, რომ უკრაინა სამსახურის საძიებლად წავიდნენ და გეთანხმები და ასე დღეში აღმოჩნდა. უკრაინა დაავშა დიგივე საალჩოს და საკონსულოების მხრივ ერთ-ერთი ყველაზე კარგად წარმოდგენილი ქვეყანა იყო. ეს არის საალჩო კიევში, საკონსულო ოდესაში და საკონსულო დონეცკში, რომელიც დახურულია და დაზიანდა კიდაც. დონეცკში დაიხურა საკონსულო? დაიხურა, რა თქმა უნდა. ოდესაში საომარი და ოდესაში არის. ოდესაში გახსოვთ ის ექსცესი იყო სამწუხარო ტრაგიკული, როცა რამდენიმე ადამიანი დაიხოცა 2000-ში და იმის მერე ოდესაში ჩვენ ვაკონტროლებთ ყოველდღიურ რეჟიმში სიმშვიდე არის. ნუ ყოველ შემთხვევაში ესეთი სუსხიანი სიმშვიდობა და არავინ არ ეხება ამას. და იქ დაჩა ჩვენ დონეცკში რომ დაიხურა. დია საკონსულო და ჩვენ თანამოქალაქეები? ჩვენ თანამოქალაქეების ნაწილი საკონსულო მომსახურებისთვის წამოვიდა კიევისკენ. გადანაწილება ხდება ამ შემთხვევაში რა. ეს საკონსულო მომსახურებისთვის გასაგებია, მაგრამ დახმარებისთვის? დახმარებისთვის სხვა გზა არ არის, ეხლა ასე არსებული წესები დიდხანს იყვნენ, სანამ ეს თვითონ არ გართულდა იმ თვალსაზრისით, ეხლა წარმოიდგინეთ, რომ როცა ჩვენს დიპლომატებს ეხება, მოქალაქეებიც ნელ-ნელა გადმოვიდნენ სხვა რეგიონებში, ანუ თვით გადმოსვლა უკვე დახმარების თვალსაზრისით. ზით ბატონ მიშამე უკლებასთან მქონდა საუბარი და საკმაოდ დიდი რაოდენობა იმ ხალხის ვინც ითხოვს